საქართველოს უნივერსიტეტში საქართველოს შრომის კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებზე იმსჩელეს Common Voice-ის მკვლევართა გუნდის მიერ მომზადდა დოკუმენტაცია, სადაც გაანალიზებულია შრომის კოდექსში შეტანილი ცვლილებები. მათი აზრით, ცვლილებების პროექტი არაერთ ბუნდოვან საკითხს მოიცავს და სწორედ ამიტომ საქართველოს უნივერსიტეტისა და მასთან არსებული დამოუკიდებელი კვლევითი ინსტიტუტის Common Voice-ის მიერ საჯარო დისკუსია გაიმართა. დეტალები ნახეთ ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტში. საქართველოს უნივერსიტეტში საქართველოს შრომის კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებზე იმსჯელეს. Common Voice-ის მკვლევართა გუნდის მიერ მომზადდა დოკუმენტი, სადაც გაანალიზებულია შრომის კოდექსში შესატანი ცვლილებები. მათი აზრით, ცვლილებების პროექტი არაერთ ბუნდოვან საკითხს მოიცავს, სწორედ ამიტომ საქართველოს უნივერსიტეტისა და მასთან არსებული დამოუკიდებელი კვლევითი ინსტიტუტის Common Voice-ის მიერ საჯარო დისკუსია გაიმართა. დისკუსიის მთავარი მიზანი არის ის, რომ ჩვენ მივცეთ საშუალება დაინტერესებულ მხარეებს, მათ შორის სტუდენტებს, რომ დასვან შეკითხვები იმ ადამიანებთან, ვინც უშუალოდ არის ჩართული ამ კანონ პროექტის შემუშავების პროცესში. აღნიშნული ცვლილებების ინიციატორების მიერ საჯაროდ გაკეთებულ განცხადებების თანახმად ამ ცვლილების მთავარი მიზანი არის დასაქმებულების დაცვა ერთი და მეორე საკანონმდებლო ჩარჩოს უშუალოდ ევროკავშირის დირექტივებთან მორგება. უნდა აღინიშნოს, რომ არსებობს ძალიან ბევრი რისკი, რომ აღნიშნულმა რეგულაციებმა არათუ გაამჯობესოს დასაქმებულის მდგომარეობა, არამედ პირიქით ხშირ შემთხვევაში დააყენოს ისინი სამსახურის დაკარგვის რისკის ქვეშ. გარდა ამისა, რაც შეეხება მეორე არგუმენტს, ევროკავშირის დირექტივებს, უნდა აღინიშნოს, რომ ცვლილების პროექტში ევროკავშირის დირექტივები არის, ასე ვთქვათ, გადმოკოპირებული პირდაპირ, რაც საკმაოდ საფრთხის შემცველია და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ევროკავშირი გვაძლევს იმის თავისუფლებას, რომ აღნიშნული რეგულაციები მოვარგოთ ჩვენს ეკონომიკურ თუ სოციალურ კონტექსტს და ამის გათვალისწინების გარეშე მსგავსი ცვლილებების მიღება დაუშვებელია და აქვე დავამატებ კიდევ ერთხელ, რომ გარდა ევროკავშირის დირექტივებისა, ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვაწესებთ იმაზე მაღალ სტანდარტს, სასაც ჩვენგან ევროკავშირი ითხოვს. დისკუსია, რომელიც საქართველოს უნივერსიტეტში გაიმართა პროფესიული კავშირების გაერთიანების თავმჯდომარე, ბიზნეს ომბუდსმენი და დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელი უცხებოდნენ. აუდიტორიის წინაშე ყველა ის საკითხი განიხილეს, რაც დოკუმენტის მიხედვით ბუნდოვანია და საფრთხის შემცველი როგორც დამსაქმებლისთვის, ასევე დასაქმებულისათვის. მე ვფიქრობ, რაც უფრო მეტი დისკუსია გაიმართება შრომის კოდექსის ინიცირებულ ცვლილებებთან დაკავშირებით, ეს არის მიუკეთესი, იმიტომ რომ და თუ ამაში ჩართულია განსაკუთრებით ბიზნეს სექტორი, რადგანაც ცვლილებები ეხება ბიზნეს სექტორს, მისი მონაწილეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველაზე უკეთ ბიზნესმა იცის აღნიშნული ცვლილებების გავლენების შესახებ. შრომის კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები განსაზღვრავს, როგორი იქნება საქართველოში დასაქმებულის შრომითი პირობები, თუმცა ახალი საკანონმდებლო ინიციატივა ჯერ პარლამენტში არ შესულა. შეგახსენებთ, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მხარდაჭერით საქართველოს პარლამენტში მომზადდა საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი, რომელიც შრომითი უფლებების დაცვის ახალი სამართლებრივი და ინსტიტუციური მექანიზმების შექმნას გულისხმობს.